რა თქმა უნდა, ვიცით რომ ძალიან ძნელი თამაშები იქნება, მით უმეტეს ფინეთი უკვე გასულია, დასაკარგი არაფერი არ აქვს და ესე რომ თქვა ძალიან შვიდალა კალალბურთს თამაშობს, სწრაფ კალალბურთს, აწყობილი აქვს სამქულიანების სროლაზე და ასევე ძალიან ათლეტური მოთამაშეები ვიყავთ. ძნელი იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ უკან დასახევი გზა არ გვაქვს, ჩვენი მიზანი ყოველთვის გამარჯვება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს თამაშები, რომ შემდეგ ეტაპზე გავიდეთ და ევრობასკეტზე მონაწილეობა მოვიპოვოთ და ესე რომ თქვა ყველა თამაში ჩვენთვის ფინალია. ორი წაგები დავიწყეთ და უკვე აღარ გვაქვს შეცდომების დაშვების უფლება და ბიჭებიც მსათ ვართ და ყველანაირად შევესწებით ჩვენი პრობლემებით გამოვასწოროთ ამ დღეებში. სრული შემადგენლობა გვეყოლება რამოდენიმე დღეში და ფიქრობ რომ ტაქტიკურად მზად ვართ. და მთავარია თამაშზე გადავიტანოთ ეს ყველაფერი. ძალიან ორი მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს, როგორც ისე 0-2-ზე გვაქვს და ამ მატჩებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაქსიმალურად შევიკრიბეთ ადრე, როგორც საჭირო იყო. დანარჩენი მოთამაშეები, როგორც ლეგიონერები, 4 მოთამაშე შემოგვიერთება ფინეთში, მაგრამ აქ ვინც ვიყავით 14 მოთამაშე შეკრებაზე. მაქსიმალური გავაკეთეთ ვარჯიშებზე, ვცდილობდით რომ მაქსიმალურად ეს ქიმია გუნდური შევკრებილიყავით და ანუ მაქსიმალურად გაგვევლო ეს სუსტი ძლიერი მხარეები ჩვენიც იმათიც და დაგვიმუშავებინა ეს ყველაფერი როგორც საჭირო არის, იმიტომ რომ როგორც ისე ძალიან პატარა ვადა გვაქვს მოსამზადებლად, ამიტომ მაქსიმალურად შევეცდებით რომ მაქსიმალური გავაკეთოთ. ნამდვილად ძალიან მიხარია, ბავშვობიდან ჩემი ოცნება იყო პატარაობიდან ნაკრებში თამაში და ну, ახლა მოსაგები გვაქვს ორი თამაში ფინეთში, ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები და ყველაფრით დავეხმარები გუნდს, რაც შემიძლია.